ბავშვები არიან 6-დან 12 წლამდე. შემოიყვანეს გუშინ დაახლოებით დღის 2 საათზე ერთი ოჯახიდან სამი ბავშვი და-ძმები. დღეს შემოიყვანეს ორი და კიდე მესამე ეხლა შემოიყვანეს, რომელიც არ დაწოლა, ამბულატორულ მეთვალყურეობაზეა, შედარებით მსუბუქად არის, მაგრამ სუყვება ერთად აღნიშნავს, რომ კვირას ამ ხუთმა ბავშვმა კვირას მიიღო, მიირთვა შაურმა და ერთმა ორშაბათს. აჰა, და როგორი არის ახლა მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა და ზოგადად? ჯანმრთელობის მდგომარეობა არის სტაბილური, ცუდად არ არიან, ყოველ შემთხვევაში გადიან მკურნალობას და ალბათ მალე გაეწერებიან. შაურმა მიირთვეს შემ შვილიშვილებმა, შვილმა და სავარაუდოდ მოიწამნენ შაურმით და არიან ციცხი აქვთ ფაღარათი და მესამე დღეა კვირას მიირთვეს და ორშაბათს დაეწყოთ ეს სიმპტომები. მოვედეთ საავადმყოფოში და რაც საჭირო ყველაფერი უტარდებათ. ყოველთვის ტარდება სინჯები, დეზინფექცია, ყველაფერი, აი აბსოლუტურად რაც შეიძლება რომ ჩატარდეს. ისე გაიგეთ თქვენ ამ ფაქტში? მე გავიგეთ, თვითონ ადამიანი იყო მოსული და მიკრა, მე თვითონ შევჭამე, მე თვითონო და პატარა ბავშვებმა, ჩემებმაც რაც შეჭამეს, რო დარჩა, ვერ შეჭამა, რაც დატოვესო. ისიც მე შევჭამე, მაგრამ ბავშვები თუ დაგახუნდა, მე ჯანმრთელი აი ხლა იყო თვითონ მოსული ის კაცი და ამიტომ გავაკეთე, რომ მაინც დავხურე სინჯები, გავატანე ყველაფრის. წყლის სინჯიც გამაკეთებინეს, ყველაფერი აბსოლუტურად. თვითონ შაურის ყველაფერი. და წაიღეს და ეს სინჯები ახლა იქნება ალბათ რამოდენიმე დღეში გასული, მაგრამ ამას ჩვენ ყოველთვიურად თვითონ ვაკეთებთ. და ესეც რამე არ დაფიქსირებულა, 3 წელია თუ 4 წელია უკვე რაც ის დახსნილობა. ანუ ხორცი რამდენად ახალი იყო, რამდენად ხანში შეგანდა? ხორცი ყოველ დღიურად შემოდის ხორცი. ყოველ დღიურად. და ახალი ხორცი იყო. რა თქმა უნდა, წინა დღის ხომ არ ყოფილა. არასდროს ესეთი რამე. შეიძლება მაიონეზი ან რამე სხვა. არა, ეხლა მაიონეზი ეხლა მე არ ვიცი, მაიონეზი მე რასაც ვაკეთებ, ის მოდის უკრაინიდან და იმიდან. ანუ ვადიანი იყო. ვადებია ყველაფერი აბსოლუტურად შეამოწმეს ყველაფერი, აბსოლუტურად. უბრალოდ დავკეთე, მაგიტომ დეზინფექცია კიდე გავაკეთე და სინჯები აიღო და აი გაინტერესებს რა სხვა.